ესტაფეტა სპორტული ток-შოუ საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00 წუთზე. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა, მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, გაზეთ ლელოს ჟურნალისტი ალეკო კაკაურძე. 240-91-92 კითხვა და მოსაზრება რადიო 1 წერტილიჩზე გამოგვიგზავნეთ. მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 10 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ალეკო, კიდევ ერთხელ მოგესალმები, მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღეს კენჭის ყრების დღეა, ცნობილია დავით ყიფიანის სახელობის საქართველოს თასის გათამაშების კალენდარი, ასევე დაწყვილდნენ ჩემპიონთა ლიგის გათამაშებაზე პლეიოფის გუნდები. მოდი თავდაპირველად ქართულ ფეხბურთზე ვთქვათ, თასის გათამაშება, მორიგი შეხვედრები, მორიგი მოლოდინი და კი ბატონო, და ინტრიგაც ალბათ, იმიტომ რომ ნებისმიერ ქვეყანაში თასი ეს არის შეჯიბრება, სადაც თუნდაც ადრეულ ეტაპებზე უნდა იყოს სენსაციები. ყოველ შემთხვევაში ეს ასი არის დაუშვათ, იგივე თქვათ, გერმანიაში იქნება, საფრანგეთში იქნება, სხვაგან სხვაგან. შეიძლება ქართულ სინამდვილეში და ჩვენ ვიხილოთ სენსაციები, თქვათ, რამდენიმე, ან 1-2, ან რომელიმე უმაღლესი ლიგელიც კი დაგვემშვიდობოს, რომელიც დღეს ფავორიტის რანგშია. ამას უშუალოდ ვანახებს თამაშები, რომლებიც ძალიან მალე იქნება. ალბათ ლიგის კენჭის ყრაზეც. კი, რა თქმა უნდა, ლიგის კენჭის ყრაზეც ვისაუბრებ, თუმცა იგივე აღმოსავლეთ ზონაში საკმაოდ საინტერესო წყვილებია: სიონი რუსთავი, საბურთალო ვიჯორჯია, ლიახვი ლოკომოტივი. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ექვსივე გუნდი, რომელსაც აქვს ერთგვარი ამბიცია. კი, რა თქმა უნდა, ხო, რუსთავი მიხედავთ იმისა, რომ პირველი გელია, ალბათ ყველანაირად შეეცდება, რომ დაიცვას თავის. იგივე პირველმა ლიგამ გასულ სეზონშიც დაამტკიცა, რომ აქვს ამ შეხვედრებს და ამ გათამაშებას. შეიძლება თამაში მითუმეტეს დონეში არ არის ახლა იმ ხანდას, ხო, მაგალითად ლიახვი ლოკომოტივი, ხო, ლოკომოტივი უცხოურ შეკრებაზე იყო, ძალიან კაი მწვრთნელი ყავს ვასკო მაისურაძის სახით, ფეხბურთელები ძალიან კაი, მაგრამ ლიახვს ისეთ შემადგენლობა ყავს, რომ ჩვენ არაფერი არ გამოვრიცხოთ, რა ექვსი ნათამაშები ბიჭებიანი, ან უმაღლეს ლიგაში და მწვრთნელიც ახლა მალხაზ ჟვანიას გამოცდილება აქვს. საკმაოდ მაღალ დონეზე აქვს ნამუშევარი, იგივე თბილისის დინამოში თუნდა, მათ მარტვილის მერანში და საერთოდ მერანი მალხა ჟვანიას ხელში იქცა, ასე ვთქვათ, გუნდად, რასაც ქვია გუნდი ამ სიტყვის კლასიკური გაგებით. ასე რომ მე მგონი სეზონის დასაწყისია და მიუხედავად ეს ჩვენი პესიმიზმისა, რომ ვთქვათ, არ გვივარგა ჩემპიონატი და აგერ დაამტკიცა ევროტურნირებმა, რომ მართლა ასე არის, ალბათ ღირს რომ პირველი აკორდია სეზონის და ნახოთ, მივიდეთ, შევხედოთ რა არის, როგორ არის ანაერათ არის და იქნებ გვარიან სენსაციასაც შევესრულოთ. და მე აქვევეთ ჩვენს რადიო მსმენელს, რომ დასავლეთ ზონაში სამტრედია მაჭახელას, ჩხერიმელა ტორპედოს, მერანი ჭიათურას, ბეთლემი შუქურას, ჩიხურა მერცხალის, ხობის კოლხეთის საპოვნელას, გურიას სამეგრელოს, ზუგდიდი იმერეთის, ფოცის კოლხეთი კი მეშახტის წინააღმდეგ ითამაშებს. აქ შეიძლება ითქვას, რომ დასავლეთ ზონას ყავს თუნდაც რამდენიმე გამოკვეთილი ფავორიტი? კი, გამოკვეთილი ფავორიტები ჩანან, რა თქმა უნდა, თუმცა მე მაინც არ ვიჩქარებდი, იმიტომ რომ თასის გათამაშება უნდა ასე ვთქვათ, არ აყავს ფავორიტები, იმიტომ რომ ორაუნდიანი თამაშია, რა თქმა უნდა, არიან ფავორიტები, თუმცა უშუალოდ მინდორზე ვნახავთ, მოდი ნუჩქარებ ვთქვათ, დასკვნებს რო ის გავა, ეს გავა, ნუ დავახარისხებთ ისე, რომ რაღაც გადაუწოლოთ ერთგუნს იმედი. სათასო მოულოდნელობები ჩვენთანაც ყოფილა, თუნდაც გვახსოვს გაგრამ, როდესაც ვთქვათ, მოიგო თასი, არავინ არ მიიჩნევდა მას ტურნირის დაწყების დროს ფავორიტად, ასე რომ ნურაფერს ჩვენ უგამოურიცხავთ ამ ერთგვარ მარათონში, რომელიც არის სათასო. და იმედი ვიქონიოთ, რომ თქვათ, აი შეხვედრები იქნება, თუნდაც პირველი ლიგის გუნდებისთვის ბოლომდე საკუთარი შანსის და ბრძოლის გამოვლენის საშუალება, იმიტომ რომ თასის გათამაშებაზე მიღწეული შედეგი შეიძლება თითოეულ მამათგანმა, თუნდაც სამომავლო ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯიც კი გააკეთოს. კი, რა თქმა უნდა, თავისთავად ჩვენ ბევრ ქვეყანაში გვინახავს მაგალითები, სადაც
ну მე 4 და მე 5 ლიგის გუნდი ასპარეზობიდან თიშავს უმაღლესი ლიგის გუნდს და არა მარტო გუნდს თქვა გრანცაც კი რამდენი წმინდა რამდენი შეგვიძლია თქვა ამის თქვა მოხმობა მაგალითების იგივე ინგლისი ავიღოთ სადაც ბევრი პატარა გუნდი გვინახავს ჩვენ ძალიან შორსწასული მათ შორის ნახევარფინალშიდაც და ფინალშიც კი ასე რომ ჯოვი არა ცოტა დამემგვანოთ ნუ ევროპას და მე ვიტყოდი რომ კაი იქნება ერთი რამე რომ თუ თქვა უცხოეთსა იგივე თქვა რამდენიმე უცხოურ ქვეყანას აუწყობთ ფეხს და იქნება ერთ რაუნდიანი მე ესე მესახება თქვა საწყის ეტაპებზე რა და იქნება ანუ აუც პირობითად ვამბობ აუტსაიდერის მინდორზე თამაში რაც უფრო მეტ შანსს მიცემს ამ აუტსაიდერს რო თქვა მეტი სენსაცია დაგვიკვირდა და მეტი ბზოლა იყოს ანუ არის რამდენიმე ქვეყანაში ყოველ შემატკივარმა ის აპრობირებული ეს პრაქტიკა და ნახოთ რა პრინციპში ყოველ შემთხვევაში მსჯელობა შეიძლება ამ ვარიანტზე დავუშვათ რო თქვა ჩვენ ქართულ ფეხბურთს კვლავ დაუბრუნდებით. დღეს კახიცხადაძემ პრესკონფერენცია გამართა და სანქტ-პეტერბურგში ჩატარებული კენჭისყრის შესახებ და მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის მომავალი მატჩების შესახებაც ისაუბრა, თუმცა მანამდე კიდევ ერთი წილისყრა ნიონში ჩემპიონთა ლიგის გათამაშების პლეიოფის გუნდები დაწყვდნენ. ვუთხრათ რადიო მსმენელს, რომ ასტანა აპოელის, სკენბერდიუ დინამო ზაგრების, სელტიკი მალმიოს, ბაზელი მაკაბის, ბატე პარტიზანის, ლაციო ლევერკუზენის, მანჩესტერ იუნაიტედი ბრიუგეს, სპორტინგი მოსკოვის ცენტრალური არმიის სპორტული კლუბის, რაპიდი შახტარის, ხოლო ვალენსია მონაკოს წინააღმდეგი თამაშებს. პირველი შეხვედრები 18-19 აგვისტოს, განმეორებითი მატჩები კი უკვე 25-26 აგვისტოს გაიმართება და 10 გამარჯვებულს ჩემპიონთა ლიგის გათამაშების მონაწილე 22 ორი გუნდი შეუერთდება საბოლოოდ. რა შეგვიძლია ვთქვა, ალბათ პირველ რიგში გამოვარჩიოთ წყვილები, რომელიც ყველაზე მეტად გვაინტრიგებს ხომ ამ ეტაპზე. ძალიან ალბათ რა თქმა უნდა ვალენსიას და მონაკოს ჯახი სადაც სიმართლემ გითხრათ რომ მე ვერ ვხედავ ფავორიტს, თუმცა არ დავმალავ რომ მინდა ვალენსია გავიდეს, არა იმიტომ რომ გულ შემატკივრო ვთქვა, ძალიან და თავგადაკმული ფანი ვარ უბრალოდ. კაი ფეხბურთს აჩვენებენ, კაი მსმელია და კაი შემადგენლობაც არის და ეს ზედმეტად დაცვითი მონაკო მე მაგალითად არ მომწონს, თუმცა ძალიან სერიოზული გუნდი მგონია ამ დონისათვის. ნუ ლაციო ლევერკუზენი მაგ თამაშიდაც მე ვერ გამოგვეთავდი რა ფავორიტს, არ ვიცი. რთული იქნება, თუმცა ალბათ ოდნავ უპირატესობა მაინც გერმანული კლუბისკენ. მეტი გამოცდილება აქვს საერთოდასო თუნდაც ამითი და შემადგენლობაც მე მგონია რომ ოდნავ უკეთესია. რაც თავარია ჩემ მანჩესტერს შეიძლება ითქვას ალბათ მაინც რომ გაუმართლა, იმიტომ რომ უნდა გაიაროს ბრიუგე მიუხედავად იმისა რომ კაი გუნდია და მithumetes სახში კარგად თამაშობს, უპევს გააქვს და შემადგენლობაში არის იქ რამდენიმე ფეხბურთელი. უშუალოდ მინ ვინც უშუალოდ მინახია თქვა თუნდაც ბრიუგეზე და ფონის ორივე თამაში და უშუალოდ შემორჩა იქ რაფაელოვი ძალიან кай ფეხბურთელი რომელიც ბოლო დროს თქვა ტრამვის გამო ვერ თამაშობს, მაგრამ აქ თამაშიც ალბათ იქნება. შემორჩა იქ და უშუალოდ ესპანელი ვასკესი რომელიც ბარსელონას გაზდინა, მაგრამ ხა მანჩესტერს არ უნდა ქონდეს პრობლემები. მიუხედავად იმისა რომ მე როგორც მანჩესტერის გოდინდელ გულშემატკივარ თლა და არ ვარ ყოფილი იმ და კომპლექტებით, რომელიც ამ წუთში ჩვენ გვაქვს გუნდის. მე მიმაჩნია რომ ბალანსი დარღვეულია, თქვა იგივე დაცვის ხაზსა და დანარჩენ ხაზებს შორის, იმიტომ რომ ცველი აუცილებლად საყიდელი იყო ამ სეზონისთვის და ალბათ იმედია გამოსწორდება ეს ლაფსუსი. თუნდაც ჩემპიონ პრემიერლიგის დაწყება და პრემიერლიგა იწყება, მაგრამ აგვისტოს ბოლომდე მოგახსენებათ, ნუ შეიძლება კიდე დამატება. ხო არ დაგვჭირა რამე კიდე ისეთი წვლილი? აი თუნდაც სანახაობრივი თვალსაზრისით საკმაოდ საინტერესო იქნება შახტარის თამაში. რაპიდი არ არის თქვა ეს ბარიერი. არა, აიაქსი გამოთიშა, და ჩვენ ეს უნდა მივიღოთ ხედულობაში ორივე თამაში ნახე და მე შემიძლია გითხრათ რომ ძალიან კარგი გუნდია. იგივე სელტიკი მალმიო, ახაც შეიძლება. არა, ნუ ბზოლა იქნება ყველა წვილში, ნუ რაზეა ლაპარაკი, რომ ეს ისეთი ეტაპია. სპორტინგი მოსკოვის ცენტრალური არმიის სპორტული კლუბიც, იმიტომ რომ სპორტინგი. არა, რა თქმა უნდა, მე ცესკასულაც არ მივიჩნევ ისეთ ფავორიტად, რომ თქვა, არ შეეძლო სპორტინგს მას წინააღმდეგობის გაწევა. ზართული ბარიერი გადალახა სპარტას ახი ცესკამ და სახში ვერ ითამაშეს. ნუ გასულაზე მე 2-0 აგებდნენ და მე მოუმატეს და მოუმატეს რა მუსამ ინდივიდუალური სტატუსის ხარჯზე გადაჭრა. პრობლემები, თუმცა ალბათ მაინც თანაბარი შანსები იქნება და ჩვენ ნახა რა გვაინტერესებს აქ ყველაზე მეტად, რომ შკენდერბეუს ხედავთ, ხო? ალბანეთის ჩემპიონს. ნუ თუ ალბანეთის ჩემპიონს შეუძლია, მას ჩვენ რატო არ შეგვიძლია, ხო? ეს კითხვას დავსვათ, მოკლედ.
იგივე დინამო ზაგრები ხორვატიის. ანუ დინამო ზაგრებს ახლა სხვა დაფინანსება აქვს, სხვა სიმაღლეა, სხვა ტრადიციაა და გასაგებია, სხვა ლეგიონერები ყავს თუნდაც ბუნდესლიგაში ნათამაშები არგენტინის. იგივე მეტოქის თვალსაზრისითაც მას ძალიან ბევრის დამტკიცება მოუწევს, იმიტომ რომ არ არის ახლა დინამო ზაგრების გუნდი, ვისაც შეიძლება თქვა რომ ალბანეთის ჩემპიონს გაუმართლა. მე მიმაჩნია რომ გაივლის რა ზაგრების დინამო ამ პარიერს. დიახ. და კიდევ ერთხელ დაადასტურა ამ შეხვედრებმა, რომ ინდივიდუალიზმის გარეშე დღეს თანამედროვე ფეხბურთში წარმოუდგენელია, ალეკო, თქვენ ეს სიტყვა რამდენჯერმე ახსენეთ, წარმოუდგენელია უკვე წარმატება. ხო, ეს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გუნდის თამაშს მაინც ინდივიდი ქმნის და თამაშად ის ხშირად აკეთებს ხოლმე. ჩვენ ახლა შკენდერბეუს მე მინდა რომ ყურში არ მოვკიდოთ, ასე რომ ვთქვა, ჭყალებს ხელი და ქალ რამდენიმე ძალიან მშვენიერი ლეგიონერი. მოდი ვაღიაროთ საერთოდ, რომ ალბანეთის ჩემპიონატი დღეისათვის უკეთესია ვიდრე საქართველოს ჩემპიონატი. უფრო მეტ ფულს იხდიან, უკეთესი ლეგიონერები ჩაყავთ. უკეთეს პირობებს ქმნიან, ინფრასტრუქტურაც უკეთესია. არა და მე ნამყოფი ვარ ალბანეთში და ამიჯერეთ, რომ მაშინ ჩვენ წინ ვიყავით. რა, რამდენიმე სტადიონი უნახე და ალბათ იმის მერე ძალიან ბევრი რამე შეიცვალა, თქვა დაუშვა. თუმცა დღეს გაგვასწრო და აგერ ახლა ფაქტს გეტყვით, რომ ცოტა ხნის წინ იქ ნაკრების ფორვარდი ნიკა გელაშვილი წავიდა სათამაშოდ და ის დღეს აღარ ირიცხება ფრანკფურტში, მაგრამ სამაგიეროდ აგერ ამ ფრანკფურტში მეორე ჩვენებური ფეხბურთელი არის გიორგი ფოფხაძე, რომელსაც ჩვენ ყველა კარგად ვიცნობთ, ახლა წავიდა და ნაკრების კანდიდატია და ესე იგი ჩვენ რეალობა ეგეთია, რომ ჩვენი გამორჩეული ფეხბურთელები უკვე თამამად მიდიან სათამაშოდ ალბანეთში. ესე კარგია, ცუდია. მოდი იმ ფეხბურთელსაც ნუ დავაბრალებთ ისე, რომ აი თქვათ სიმართლე უნდა თქვათ, ხო აღარ არის დღეს მოთხოვნა ქართულ ფეხბურთელებს ევროპაში. რატომ ალეკო აი? იმიტომ რომ ნაკრები არის 152 ადგილზე FIFA-ს რეიტინგში. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ. არა, მხოლოდ და მხოლოდ არა, ნუ ერთ-ერთი მთავარი ის, რომ როცა ნაკრები ვერ თამაშობს, რა თქმა უნდა, ეცემა ფეხბურთელების, როცა კლუბები ვერ თამაშობენ ევროთასებზე, როცა ჩემპიონატი არ ვარგა, როცა ჩემპიონატზე სელექციონერი ჩამოდის და თამაში ვერ უყურებს ბოლომდე და გარბის, რომ არა, არავინ არ დარბის და ეს დამდგარი ფეხბურთი მე არ მაინტერესებს და აქედან თქვა წაყვანილი ფეხბურთელი მე ვერაფერში ვერ გამომადგება. არის ძალიან ბევრი ნიუანსები, რაზეც ჩვენ თქვა გაუთავებლად შეგვიძლია ლაპარაკი. თუმცა ძირითადად, რომ თავი მოუყაროთ ყველაფერს, ეს არის დღევანდელი ქართული ფეხბურთის არასახარბიელო მდგომარეობა, ჩვენი ნაკრების, ჩვენი კლუბების, ჩვენი ჩემპიონატის და ეს ყველაფერი ერთობლივად ქმნის იმას, რომ აღარ არის მოთხოვნა დღეს ქართულ ფეხბურთელებს. სვენელი ხაზე გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. ერთი მაინტერესებს, კანკავას ამბავი როგორ გადაწყდა, თუ შეიძლება როგორ თქვენ მას თომარმა კალოდამერენე. და კიდე თუ არ შეწუხდები თქვენ პირადად, რომ გაგვაცნოთ აი ჩამოგჯუდოისტები, ჯუდოისტები. ორი ბრინჯაოს შანსი აქვთ ჩვენს ჯუდოისტებს. არა, საერთოდ ზოგადად აი რამდენი ოქრო აიღეს და ვინ აიღო და ის უფრო მაინტერესებს იმ გოგონებს რა შეიძლება. სამწუხაროდ გოგონებმა გუშინ ვერ მოიპოვეს ოქროს მედალი. დღეისათვის არც ვაჟებს და არც გოგონებს არ აქვთ ოქროს მედალი. ვერცხლის მედლის მფლობელი ბაგრატ ნინიაშვილი გახდა, რობიზონ ბეგლარიშვილი და ვანო ხუბაშვილი მესამე საპრიზო ადგილებზე გავიდნენ. დღეს მორიგი დღე მიმდინარეობს და სამწუხაროდ ვერც ამჯერად შეძლებენ ჩვენები ოქროს მედლისთვის ბრძოლას და დღეს გვაქვს ორი ბრინჯაოს შანსი. თუ როგორ განვითარდება მოვლენების არაეოში, ამის შესახებ უკვე ჩვენი საღამოს გამოშვებიდან შეიტყობთ. დიახ, რაც შეეხება ალეკო ჩვენი მსმენელის კითხვას. კი ბატონო, მოგახსენებთ, მე ორი დღის წინ ვესაუბრე თვითონ ჯაბას დნეპროპეტროვსკში და როგორ სიტუაცია არის, ციცით, აი გადაწყვეტილი, თქვათ ხელმოწერილი არის კონტრაქტი, მაგრამ ყოველ წუთში შეიძლება რომ შეიცვალო სიტუაცია და სავარაუდოდ კანკავა გადავა ალბათ რეიმში. მე გუშინ ნახე კლუბის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ტრანსფერი თითქმის ბოლომდეა მისული. ეხლა ჩვენ დღეს არა და ხვალდაზე გუქმეები გვაქვს და შეიძლება მე ვფიქრობ სადღაც რომ ორშაბათს კიდევაც გამოაცხადონ ამ ტრანსფერის თავობაზე, თუ ყველაფერი კარგად იქნება. ფაქტია, რომ ფეხბურთელი ცოდოა ესეთ მდგომარეობაში, როცა ჰაერში ხარ გამოკიდებული, არის ის, თქვა, სადი თამაშებ, ძნელია სავარჯიშოდ განწყობა, სათამაშოდ განწყობა, მე უნდა გავეწყდება, რომ ჩვენი ნაკრების კაპიტანია და სუმალე გვაქვს მნიშვნელოვანი თამაში ოლანდიის ნაკრებთან. ასე რომ უსურვო ჯაბას, რომ მის კარიერაში რა შეიძლება მალე დაალაგდეს ყველაფერი, დაალაგებაში გულისხმობ, რომ ახალი გუნდი ყოთ
ან დარჩეს რაც ნაკლებს ავარაუდებო და ან წავიდეს, ნუ გაურკვევლობა დამთავრდეს და ჯობა ყოველივე საუკეთესო სიმსახურებს მინდა ყველა დავარწმუნო თავის პიროვნული თვისებებით, თავის ადამიანური თვისებებით. და ძალიან ბევრი ყავდეს საქართველოს ეგეთი ქართველი კაცი და ეგეთი ფეხბურთელი ზოგადად. დიახ, და მე ავღნიშნე გადაცემის დასაწყისში, რომ დღეს კახი ცხადაძის პრეს კონფერენციაც გაიმართა. ფაქტიურად მან თქვა, რომ არის რეალურად შანსი, რომ ჩვენ გავიდეთ შემდგომ ეტაპზე, რა სიტყვით დღეს და მოდით ამ კენჭისყრის შესახებაც თქვენეული პოზიცია დააფიქსირეთ. იმიტომ რომ მოგახსენებთ, საერთოდ მე ვესწრებოდი დღევანდელ პრეს კონფერენციას და უნდა გითხრათ, რომ ყველაფერს შევეთანხმებ კახას. ჩვენაც ამ დავილაპარაკოთ დღეს, რომ აი ქართული ფეხბურთი ასეთ დღეშია, ისეთ დღეშია, უსკულში ვარ თუ ჭაობში ვარ თუ გასაგებია სადაც ვარ, მაგრამ როცა გუნდი გადის მინდორზე, მას უნდა ქონდეს მიზანი და შენ როცა მიზანს არ სახავ, ამით ძიშივეს ფობ წარმატების შესაძლებლობას, იმიტომ რომ როცა ადამიანმა არ იცის რისთვის სიბძვის ის ვერც ვარაფერს ვერ მიაღწევს. მე ესე მგონი. რა შეიძლება მიზანს შანსი ითქვა იქ კიდე ერთხელ, რომ კონტრაქტში არის ასეთი პუნქტი, ისიც მწვრთნელის უშუალო ასე ვთქვათ ინიციატივით ჩაიდო, რომ პროგრამა მინიმუმი არის დასახული როგორც მესამე ადგილი ჯგუფში. ეს საშუალებას მოგცემ ჩვენ, რომ უკეთეს რეიტინგი ქონდეს შემდეგი წელიწადს და სხვა და სხვა. და მე-6 კალათაში აღარ ვიყო სამარცხვინოდ, ნუ სადაც ვიყავით. და მეორე მომენტად ითქვა ის, რომ თუ მესამე ადგილი, რატომ მეორე არა, იმიტომ რომ ყველა თანაბარი გუნდია და მართლა ვერ განსაზღვრავ, რომ ვინ ვის როგორ თან ისეთ თანაბარი ჯგუფია, რომ ძალიან ბევრი ქულები დაიკარგება, ესეც ფაქტია. და აქედან გამომდინარე აბსოლუტურად ვეთანხმები კახას, რომ შესაძლებელია მეორე ადგილისთვისაც ბრძოლა, თუ ჩვენ კარგად წაგვივა თავიდანვე. მილიონი ფაქტორია ხამან, თუ ფეხბურთელები მზად იქნებიან, თუ ბოლომდე მოეკიდებიან საქმეს ისე როგორც უნდა მოეკიდონ, თუ თავის კლუბებში ნუ იქნება სათამაშო პრაქტიკა, თუ მოემზადებიან ბოლომდე და რაღაც სხვადასხვა ფაქტორები, რატომაც არა ჩვენზე უარესი. ხარ ლოგიკურად რო თქვათ, ამ წუთში ჩვენ ირლანდიაც ჯობია გუნდურად, უელსიც ჯობია გუნდურად, მე მიმაჩნია რომ სერბეთი პოტენციურად ჯობია. მაგრამ თუ ამოიფრება ის ნაკლები, რომელიც არის თქვა და ის ხარვეზები, რატომაც არა ხო, ჩვენზე სუსტები გასულან და ჩვენ ამაზე რთული ჯგუფიდან გასულან და ჩვენ თავში ვირტყათ ხელი და არაფერი არ შეიძლება და თქვა იმედოთ ვართ, მაშინ გავანებოთ ხო საერთოდ თავი რა, არასდროს არავინ ჩვენ არ აგვიგზავნოს ფეხბურთს და მაშინ თქვათ რომ ვართ იქ სადაც ვართ და იქ არის ჩვენი ადგილი და ეს ციკლი, მე მგონი, განსაკუთრებული мотиваცია უნდა იყოს ახალი ციკლი იგივე მწვრთნელებისთვის და ფეხბურთელებისთვის და რატო ანუ რეალობა რა არის, რომ ჩვენ ვართ იქ სადაც არიან დღეს, ნუ სან მარინო იქნება თუ ანდორა, მე ამ ქვეყნებს შეურაც ყოფას არ ვაყენებ, მაგრამ ეს ქვეყნები ფეხბურთს გასართობად თამაშობენ რა, ყველამ იცი ჩვენ და ალბათ საქართველოს უნდა დაამტკიცოს, რომ იქ არ არის მაგის ადგილი, სადაც ჩვენ დღეს ვართ. თუმცა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ალეკო, ეს ხომ საკმაოდ რთულად დასამტკიცებელია ჩვენ და სამწუხაროდ მოდით ეს ვაღებთ. არა, რთულად დასამტკიცებელია, რთულად დასამტკიცებელი არ არის ის, რომ ანდორას და იმას რა ქვია, სან მარინოზე უკეთესი ხარ რა. მაგი უნდა დაამტკიცო ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყავს მართლა ის რესურსი, რომელიც მაგ ქვეყნებზე უკეთესია. და ბურუნდი და ლესოტო და და უშუალოდ ვიღაცები კიდე ხო არ მინდა ეხლა ყველა ჩამოთვალო, არ უნდა გისწრებდნენ FIFA-ს რეიტინგში. ეს შეიძლება, თორემ შეიძლება იბზოლო და ვერ გახვიდე კაცო ამისთვის, შენ ეხლა არავინ არავის არ კლავს, არავინ არავის არ თხოვს, არ ბზოლა იყოს, იყოს რაღაცა ისა და თამაში იყოს, რაც თავარი არ იყოს და არტყი გაიქეცი რომელიც უკვე ამდენი ხანი იყო და ამოსულია ყელში და რომელიც ყველა მიცით და იცვლება ახალი ხემ ნაკრების თავარი ცნელის დროს. ხო და იყოს ის ფეხბურთი, რომელიც მიგვაახლოვებს რაღაცა წანა და ნელ-ნელა თქვა ყოველი მომდევნო თამაში თქვა უკეთესი იყოს ვიდრე წინა. ეს იყოს საზომი, თორე ჩვენ იმას არ ვიძახიო, დავეტაკოთ ეხა ჩვენ პირდაპირ ამ ჯგუფს, რომელიც საკმაოდ თანაბარია და ნორმალურია და არც ისეთი სუსტი არ არის, მიუხედავად იმისა რომ გრანდი არ არის, რომ თქვა დაუშვათ თქვა რომ ამაზე სუსტი ჯგუფი არ შეიძლება და იმიტომ რომ იგივე ირლანდია პოტენციით ეხა კი ახალი თაობა არ აყავს ისეთი, მაგრამ ნორმალური გუნდი იქნება ყველა ვარიანტში და თავის ფეხბურთს ითამაშებს. ნუ უელსი რაც არის ხა ნახეთ, ბოლოს და ბოლოს ბეილი იყავს და რემზი იყავს და არ არის მარტო ბეილი და რემზი რა, იქ ალენი იყავს, უილიამსი იყავს და სხვა. ხო, და სერბეთი მე პირადად რა, თუ ყველაფერს დაალაგებენ, მიმაჩნია ევროპის ერთ-ერთ უძლიერეს გუნდად თავის პოტენციით. ნამდვილად მიმაჩნია და ამაზე მზად ვარ ვიდაო. ოღონდ იმ შემთხვევაში თუ დაალაგდება ყველაფერი და იმედია ჩვენამდე არ დაალაგდება მაინდამაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელია უკვე ვერ დაალაგეს რა. დიახ.
თორ ზოგი ერთი ვარსკვლავი არ ჩადის, ზოგი ჩადის და თავს არ იკლავს, ზოგი თავს იკლავს მაგალითად ნემანია მატიჩი და არაფერი არ გამოდის და აი ესე რაღაცა გაყოფილი, გამოყოფილი არის და ვერ გაერთიანდნენ, ვერაფრით ვერ შეიკვრნენ გუნდად და ჩვენ ისეთი ფეთი გვაქვს მაინდამაინც ჩვენ ეხლა შეიკვრებიან. მე მიმაჩნია რომ მესამე ადგილი რაც წერია კონტრაქტში პროგრამა მაქსიმუმ პროგრამა მინიმუმად მესამე ადგილს დაკავება არის ავსებით შესაძლებელი. თუ ჩვენ ყველა ფეხბურთელი და გვეყოლება და თუ აი არ გვექნება ის პრობლემა რომ რამდენიმე ფეხბურთელი სულ დაშავებულია, იმიტომ რომ საქართველოს დღეს არ აქვს მხოლოდ რესურსი რომ ვთქვათ 2-3-4 ფეხბურთელი შეცვალოს უმტკივნეულოდ, მე ასე მგონი. და ალბათ აი ამ რესურსის შესაქმნელად უკვე თუნდაც იმ ეროვნულმა ჩემპიონატმა უნდა დაიწყოს რონა, რომელიც 13 აგვისტოდან სტარტს იღებს. არა, გასაგებია, მაგრამ უკვე მერამდენე ეროვნულ ჩემპიონატი იწყებს. მერამდენე ეროვნულ ჩემპიონატი იწყება და ამას ზრუნვა არ დაიწყო. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სახელმწიფო პროგრამა თუ არ დაიწერა და ბრაო, აბსოლუტურად აი ყველანაირი იმის გარეშე ტარიელ ხელში გაშვით, რომ ეს საკითხი წამოწია რა. ამ ადამიანისთვის უნდა იქცეს ღირსების საქმეთ ამ პროგრამის შექმნა, თორემ მე დამიჯერე თქვენ ეს პროგრამა თუ შეიქმნა, გონივრულად გაიწერა, თუ ქართულ ფეხბურთში ყოველი თეთრი დაიხარჯა მიზანმიმართულად, ჩვენ სანატრები არ გვექნება, რომ აი შკენდერბეუ, რომ აი ისა, ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია მაგ შემთხვევაში ვიყოთ ბაზელის, მე არ ვიზახე რომ ლიგა მოვიგოთ, უეფას დასი მოვიგოთ რაღაცა. აი ნუ ბაზელის, სპარტას, აი ეგეთი გუნდების დონეზე ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია, ოღონდ იმ შემთხვევაში თუ ყველა თეთრი დაიხარჯება ისე როგორც უნდა დაიხარჯოს, მოწესრიგდება ინფრასტრუქტურა, მე ეს ფული რომ შემოვა და შევფუთავ ჩვენ ამ პროდუქტს, დავიწყოთ საზღვარგარეთ გატანა, ვიღაცას ვაჩვენოთ ჯერ ჩემპიონატი თუნდაც ამეზობლოს, მე სხვას და სხვას. ეს ყველაფერი არის ლოგიკური ნაბიჯები და ამის გარეშე ფეხბურთი არის. ამის გარეშე არის ისეთი ფეხბურთი, როგორიც ჩვენ გვაქვს რა, მამლები და ძროხები რო დარბიან სტადიონზე. აი ეს არის ამის გარეშე. ხო და ბოლოს და ბოლოს მე ეს და ქონების გადასახადი შემცირდა 1000 ჯერ გაეცნობოდი თქვენ. ეს არის უდიდესი საქმე, რომელიც კერძო ინვესტორს გაუორმაგებს სტიმულს ყოფნისას და შეიძლება ისინიც მოატრიალოს თქვათ ნაწილობრივ, ვინც დღესდღანან თუ ოდნავ კიდე ამას მოყვება ქმედით ნაბიჯები. მაგრამ მე მგონია რომ აუცილებლად უნდა დაიწეროს ეს პროგრამა, რომელსაც წერთ აგერ უკვე 25 წელია ვერაფრით ვერ დავწერეთ ამ კაცმა თუ ამ საქმეს თავი დაადგას, სულ რა აღარაფერი მე აღარ გააკეთოს. მე დამიჯერე თქვენ რომ ეს კაცი იქნება ქართული ფეხბურთის ისტორიაში შესატანი, როგორც ერთ-ერთი ძალიან ღირსეული პიროვნება. ის თვითონ კეძო სექტორიდან არის მოსული და მე მჯერა რომ აი ამ ამბავს ყველაფერს გააკეთებს იმისთვის რომ ეს დაიწეროს რა, იმიტომ რომ ამან იცის როგორ ჭირდება კერძო ინვესტიცია ქართულ კლუბებს. ხო, ნახეთ, ჩვენ რო სახელმწიფოს მიერ გადა ესე რაღაცა იმაში ჰაერში გასროლი ფულებით არაფერი არ გამოდის რა. ნახეთ. ნახეთ და საკმაოდ მწარე რეალობაც დგას დღეს. მე ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომელმაც ზიუდოზე მკითხა, რომ სამწუხაროდ მარიამ ჭანტურია უკვე გამოეთიშა შეჯიბრს და ვეღარ აგრძელებს. გოგა ქეუხიშვილს აქვს ბრინჯაოს მედლის მოპოვების შანსი, ისე რეპეშაჟის პროგრამით იჭიდავებს და კიდევ ერთხელ ვეტყვი ჩვენს რადიო მსმენელს, რომ მისი გამოსვლის შესახებ და მე მჯერა რომ ეს გამოსვლა წარმატებული იქნება, უკვე ჩვენი საღამოს გამოშვებიდან შეიტყობთ. ეროვნული ჩემპიონატი ალეკო ფაქტიურად 13 აგვისტოს იწყება და კიდევ ერთხელ დაამტკიცა ეროვნულმა ჩემპიონატმა, რომ ქართულ კლუბებში არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა. თუნდაც ევროსარბილზე ჩატარებული შეხვედრები, თუნდაც ფიფას რეიტინგი და ძალიან ბევრი ფაქტორი. არა, ნუ ახლა ფიფას რეიტინგი გვერდზე გადავდოთ და ევროთასებზე რო პირველი ბარიერი ერთ-ერთმა ქართულმა გუნდმა ვერ გაიარა, არ არსებობს ხო უტყუარი, მეტი უტყუარი შემფასებელი ეროვნული ჩემპიონატის, ვიდრე არის ევროთასები. ეს არის ყველაზე ისეთი, რაც სოფლიოში არის მიღებული. ესე იგი რა შეგვიძლია ჩვენ თქვა, ჩვენ დღეს თითქმის არ აგვაქვს ჩემპიონატი. დიახ. როცა თქვა მეტოქეებიც არ ყოფილან ისეთი რო თქვა დაუშვათ. რაღაცა ჩვენ კი მესმის რო მეტი ფული აქვს, გასაგებია, მაგრამ ყოველს ფული ვერ აქვს. რა თქმა უნდა უმრავლეს შემთხვევაში ფული. და ერთიც როცა ქართულ ფეხბურთში ფული ჩაიდება, აი ამას კრიტიკოსები ყავს ამას, მაგრამ მე მაინც ჩემაზე დავრჩები რა თქმა უნდა ნებოთ. ჩვენ ლეგიონერები უნდა ჩამოვიყვანოთ, უნდა ჩამოვიყვანოთ აუცილებლად. ეს ლეგიონერები რაღაც დონეს უნდა აქ ყოფილიყვნენ. არა, აბა ისეთი ლეგიონერები რა თქმა უნდა თუ ჩემს ასარჯობია. დიახ და თუ სათადარიგოს კამზე იჭდება. აი ხა ავიღოთ ჩვენ მაგალითად აზერბაიჯანული გაბალა. რატო მოხდა ის რომ გაბალას აგერ ერთი ნაბიჯი აკლია უეფას დასის ჯგუფში შესვლამდე, ხო? გუშინაც გაიარა ეგ რა პოლონი კვიპროსი.
მერწმუნეთ რომ თუ არ ჩავთვლით რამდენიმე აზერბაიჯანი ორ სამ კაცს იქ მთელ თამაშს გვნიან ლეგიონერები რა. გასაგებია, ნუ გაბალას ტრადიცია არა აქვს, შენ ტრადიცია გაქვს, ვიღაცას გაზდი, თქვა გაბალაზე უკეთეს. მაგრამ გუნჩი დღეს შენ მაინც გჭირდება 3-4 ძლიერი ლეგიონერი რა. ამის გარეშე არ გამოდის. შანსი არ არის. ბოლოს და ბოლოს არსენალს თუ ჭირდება, ჩელსის თუ ჭირდება, ნუ სხვას და სხვა შენს ჭირდება აუცილებლად რა, მარტო ისე რომ თქვა. აი მერე ჩამოვლენ და ჩვენი ბიჭები არაფერს არ დაიკარგებიან, აი 3-4 ადგილი ის ვინც ძლიერია, ორი თავით ეკუთვნის იმას, ის მეტფულსაც აიღებს ჩვეულებრივად და შედეგსაც გაგიკეთებს, როცა საჭირო იქნება რა. დიახ, ალეკო მსმენელი, გისმენთ, გამარჯობა. გამარჯობათ. მოგესალმებით. აი რა მაინტერესებს ბატონო ალეკო, აი თქვენ წერღან აღნიშნეთ რომ ტირი ბიუჯეტია და იქნებ ხوارჯობი ეს ტირი ბიუჯეტი მთლიანად მიემართოს ბავშვთა ფეხბურთისაკენ, აღიზარდოს მომავლითობა ბავშვები რომელიც ნიჭიერი არიან და ფულიანებ და შესაძლებლობა და ისინი დაფინანსებს მთლიანად თვითონ რაიონში თვითონ საფეხბურთო სკოლა მაინც შეექმნა სადაც ეს მოზარდები თამაშობენ და ხოლო მუნიციპალიტეტმა და რაიონმა მერე თვითონ იზრუნოს თავისი გუნდის შესაძლებლობა თვალს ბიუჯეტი თორე სახელმწიფოს და ჩემი ფული რატომ უნდა იხარჯოს შეგოდეს ხელდუკრად ვიღაც კორუმპირებული კორუმციონერები აბსოლუტურად გეთანხმებით მაგრამ სახელმწიფომ რო იზრუნოს იგივე თქვენი მუნიციპალიტეტმა რო იზრუნოს იგივე თქვენი ფული არ დაიხარჯება ჩემო ბატონო თუ ფული გადიხა და მას აქვს ნავთობის ფული და бенზინის ფული და შემოსავალი და ის იხსნა მაგრამ თუ მოწოვლეთ ფეხბურთელს მე ნაკრები ხარში და აი რუსეთის ამ პრობლემის ენა შეიძლება და რუსეთმა აგძალა უკვე შესწოდა მაქსიმალურად ლეგენდარები შემოწყდა ის ძונה სამის ფეხბურთის გამარჯვება ჩვენ თაობა გვინდა ჩანსაღი და არა ფეხბურთელების საჩვენებლად თვითონ მოვიგეთ ეგერ მოგებული იმებით თავი გამოვიჩინეთ თვითონ ოლიმპიურ თამაშებზე და ახლა ეგერ ამას სამარცხნოდ მარცხდებით ევროპის ჩემპიონატზე მსოფლიო ჩემპიონატზე მოდით ბატონო ამ წაგება სამარცხვინოს ნუ ვუწოდებთ იმიტომ რომ ამახალგაზრდებისთვის იყო საკმაოდ რთული ბარიერი მათ იჭიდავეს რამდენიმე ხნის წინ ევროპის ჩემპიონატზე ფაქტიურად ამახალგაზრდებს დასვენება არ ქონიათ მე გპირდებით როდესაც ჩამოვლენ თავად მწვრთნელები აუცილებლად იქნებიან ჩვენ სტუდიაში და ისაუბრებენ ამ პრობლემების შესახებ. მსოფლიოს ჩემპიონატი აბსოლუტურად სხვა დატვირთვის მატარებელია და ძალიან ბევრი მათგანისთვის იგივე ეს ევროპის ჩემპიონატი და რომ არა თბილისის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი შეიძლება ძალიან ბევრი მათგანისთვის საერთაშორისო სარბელი ყოფილიყო უცხო. კიდევ ერთხელ ვიტყვი, აუცილებლად იქნებიან მწვრთნელები ჩვენი სტუდიის სტუმრები, დეტალურად ისაუბრებენ ყველა იმისზე, რაც საბოლოოდ მსოფლიოს ჩემპიონატის წარუმატებელ შედეგად აღიქმება. კიდევ ერთი მსმენელი გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, ქალბატონო ელენე. მოგესალმებით. მოგესალმებით, ბატონო ალეკო. იცით რა არის? მე ახლა ჩვენი მსმენელები, საერთოდ ჩვენი ბუნებრივია ჩვენ გვინდა სულ მოგებები და ყველაფერი, მაგრამ მე ხანდახან სიმართლე გითხრათ, მიკვირს აი ნატვის ხეში რო არის ეროსი მანჯურიანის გმირი ეს ნაქორალი გაგლეჯილი ისინი და ჩვენ მაინც ნიჭიერიერი ვართ მე მიკვირს ეს ფენონი უბრალოდ აი და სიტყვა მოიტანა რომ ჩვენ ძალიან გვიდა ყველგან წარმატება ყველგან კალათბურთშიც ფეხბურთშიც ჭიდაობაშიც იმაშიც და მაინც მე მგონი ეს გადავლილი ერი ვართ მოკლედ შევიწროებული და მაინც მე მგონი ბარაკადა ჩვენ თუმცა დაკმაყოფილების მერფან უკრასო დაკმაყოფილდა და უკეთესობაზე არ ვიფიქროთ. ეს რა შესავალი გავაკეთე უბრალოდ სიტყვა მოიტანა, მაგრამ მე ერთი რამე მინდა გკითხოთ ბატონო ალეკო. დიახ. აი უცხო ლეგიონერი რო ჩამოვიდეს აქ საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში, იმას რა мотиваცია უნდა გქონდეს? ესე იგი ჩვენ რითი უნდა დავაინტერესოთ? ფურიტურით ეხლა, როდესაც ჩვენი ბიჭებს მაგალითად თვალი უჭირავთ ევროპაში და უკეთეს ჩემპიონატში წასვლაზე დაუსვათ, ხო? ის ლეგიონერი აი ძალიან ძნელია ჩემი აზრით დიფერენციაცია, იმიტომ რომ ეხლა იმაში აქტობეშია თუ ასტანაშია თუ გაბალაშია და ეგეთებაში ეხლა 1 და 2 ლეგიონერი ხარ ხმის ამით. ის არის მთლიანად ლეგიონერების გუნდი და მე მაგალითად აზერბაიჯანის ჩემპიონატს პირობითად შემიძლია უწოდო ეროვნული ჩემპიონატი. ჯერ თვითონ სიტყვა ავიღოთ ძნება და რო ჩამოვიყვანოთ აი ეს ისა мотиваცია რა უნდა იყოს მაგ ფული ჩემო ბატონო მხოლოდ ფული და ჩამოვა მხოლოდ ფული რა თქმა უნდა ფეხბურთელი ყველგან წავა ფულის გულისთვის ქართველი ეგლა მე როდესაც ჩვენი გუნდები ცოტა რეაბილიტირება მოხდა ჩვენი კლუბების ჩემს თვალში პირობითად და პირდაპირ იმიტომ რომ მე ბუნებრივია მე თვალს ვადევნებდი აბა რასიზამ და პარტიზანი რასიზამ და გაბალა აქედან გამომდინარე თურმე არც ისეთი ხელწაბოსაკრავი მეტოქეები არ ყოლია ამ ჩვენს კლუბებს
და ის ფეგმუთელი ევროპის საშუალო დონის ფეგმუთელი ცოტა ალბათ უფრო ცოტა ძლიერი ფეგმუთელი გვიდა და მხოლოდ ფული თუ დავაინტერესებ რა ეს ფულს ვინ გადაიხდის როცა ზესთან ბიზნესში ჩვენთან ფული არიდება აი მაღაზია ზუსტად რო თუ ჩვენ დავწერეთ სახელმწიფოს პროგრამა თუ ჩვენ შევფუთეთ ეს პროდუქტი თუ ჩვენ გავიტანეთ საზღვარგარეთ თუ ჩვენ ინფრასტრუქტურა თუ გააკეთა სახელმწიფომ აი მე მინახავს მაგალითად ზესტაფონში ჩამოვიდა ერთი ასეთი ლეგიონერი ორიოლ ლოსანო რომელსაც პრემიერ ესპანეთის უმაღლეს ლიგაში ჰქონდა თამაშები ნათამაშები სანდანდერის რასინგში და არ ვიცი ახლა ჩვენ რადიოსმენელი ალბათ ნამყოფი იქნება ზოგიერთი მათგანი შატილზე მოუწია პირველი თამაში იმაში რა ქვია თემქაზე თუ არ ვთქვი ანუ ან ერთ-ერთ დედაქალაქის რომელიღაც ისე სტადიონზე სადაც აი იშვიათად ტარდებოდა თამაში მე იმის თვალები არ დამავიწყდება არ დამავიწყდება იგივე თქვათ სხვა მაგალითების მოხმობა შემიძლია რა ინფრასტრუქტურა ფეხბურთელი რო შეხედავს ხო რო ნორმალურ სტადიონზე თამაშობს ნორმალური გულშემატკივარი მოდის ნორმალურ ანაზღაურებას იღებს იმას მე პატივისცემა გაუჩნდება შენ ჩემპიონატს მიმართ და მათო ფული საკეთებლად აქ არ ჩამოვა შენ უნდა ჩამოიყვანო ესეთი ლეგიონერი რომელიც ორთავით მაღლა დგას შენ ფეხბურთელზე ხო დაუშვა და რატო ეხა მე ვერ ვეთანხმები იმას რომ აი ლეგიონერების მოგებული ტიტული და თამაში რა თქმა უნდა რა ვენგერი სულელი კი არ იყო 11 ლეგიონერი რო ყავდა თუ ვინ იტყვის რომ ის არსენალი ცუდი იყო ეხა და ან რამე დააგდა იმ არსენალს ხო მე მაინც ბალანსის მომხრე ვარ რა და რო ვამბობთ ჩვენ რო თქვათ იგივე აქტობე მარტო ლეგიონერების გუნდი არ არის ხუთი ყაზახი თამაშობს ექვსი ყაზახი ძირითადად შემოდგენლობაში მაჩო და აი სწორი პოლიტიკა ის ლეგიონერი რო ჩამოდის მერე ხო იგივე ის ბავშვიც უკეთესად გეზდება უყურებს იმ პროფესიონალიზმს იმ მიდგომას იმ თამაშის ხარისხს და მე წავლობს არ არის ეგრები ჩვენ ვერ წავართ წინ ლეგიონერების გარეშე მე ჩემპიონ ოღონდ ეს უნდა მოხდეს როცა ფული გვექნება და ეხა ისეთები ჩამოდიან უმრავლესობა რომ რა ვიცი ის ჩვენ ფეხბურთს არ ჯობია და მაშინ მაგნაერს ჩამოყვანას რა აზრი და ალბათ იგივე ეს ლეგიონერის ჩამოყვანაც უნდა იყოს სწორი პოლიტიკის ნაწილი რომ მასთან ერთად გაიზარდოს ახალგაზრდა ის მომავალი თაობა დიახ რაც შედეგს და სწორედ ეს იქნება იმ ბავშთა ფეხბურთში განხორციელებული სწორი ინვესტიციის ერთ-ერთი შედეგი რაღაცა მგონია რომ აი ბავშთა ფეხბურთს მივაყრით ფულს და გვეშველება რა ბავშვთა ფეხბურთი არის ერთ-ერთი სფერო და თუ ყველა სფერო ერთად ბავში რო გაიზრდება სად უნდა ითამაშოს თუ ჩემპიონატი არ გექნება ბუნებრივია სასალმოწავე ეგრევე ევროპაში ვინ წაიყვანს ეხა იმას რაც არ უნდა გაიყოს თუ რაღაც დონეზე არ ითამაშა და თუ სივში არ ჩაეწერა რომ ახალგაზრდულში ითამაშა ევროთასი ითამაშა აი იგივე ჩვენი მსმენელი საუბრობდა ახალგაზრდულ ფესტივალზე ფევრისთვის თქვათ იყო წარმოუდგენელიც რომ ჩვენმა ფეხბურთელებმა ბატონი ვახტანგ-კოპალეიშვილის ხელმძღვანელობით წლების წინ შეძლეს რომ ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალზე მოეპოვებინა წარმატება და თავად ბატონი ემზარზენაიშვილი საუბრობდა რამდენიმე დღის წინ როგორი იყო ის აჟიოტაჟი და ემოცია როდესაც დაბრუნდნენ თბილისში თუმცა რა ამ ახალგაზრდებიდან ვინ შემორჩა ქართულ ფეხბურთს ხო ზუსტად არ მახსოვს შემადგენლობა, მაგრამ რამდენიმე მაინც ითამაშა, თუმცა ისეთი ვერა, როგორც ჯაკობია იყო, მე მგონი. დიახ, როგორცაც უწინასწარმეტყველებდნენ ნახე. ხიზან ზურა იყო, ხიზანიშვილი, ხო, თუ არ ვცდები. და ყველა ბათიაშვილი, მეკარე ზურა. თუმცა ის ბირთვი მაინც არ შემორჩა ალეკო. მაგას ვიძახი, ხო, ვერ ითამაშეს. ეხლა რამდენი ყველა გადადე რა, გვერდზე და ლაშა ავიღო ჯაკობია, ხო? უდიდეს პატივისცემა როგორც პიროვნებას, ეხლა რა თქმა უნდა რომ მეათედი ვერ ითამაშა იმის რაც უნდა ეთამაშა ხო ეგეთი მაგარი ბავშვი მე არ მინახი ეგეთი მაგარი არა მარტო ბავშვიც 18 წლის 17 წლის აი ჩვენ წარმოვიდგინოთ ესეთი რაღაცა ხო ცნობილი ვარშკლავი აი ადრიან მუტუ ყველამ ვიცით ვინ იყო და რა ფეხბურთი ითამაშა მიუხედავად იმისა რომ რთული ხასიათი ჰქონდა და მილიონ სკანდალში გაიხო მაგრამ მუტუ და ჯაკობიას ბავშვობაში ერთად არიან შენახვედრი ის რუმინეთის ნაკრებში ეს ჩვენ ნაკრები. მე მინდა დაგარწმუნოთ რომ აი ძალიან ბევრით ჯობდა ჯაკობია მუტუს რა. ნუ მე მეგონა რომ ეს რაღაც სასწაული იქნებოდა. ნუ მაგრამ მოხდა ის რაც მოხდა რა. ან ლაშამს არაერთხელ ულაპარაკი ამას და ან მინდა მისეზები ჩაღმოვება. ნუ ქართული სენ ტრადიციულად. დიახ. ჩვენ ვერ ვიყენებთ იმ ნიჭს რომელიც გვაქვს. სამწუხაროდ. და ალეკო, ფაქტიურად და მე ერთ ვიტყვი კიდე რომ მე შორიდან უყურებდი ამ კალათბურთელების, ფრენბურთელების თუ ხელბურთელების იმას რა ქვია, თამაშებს და მე მინდა თქვა რომ აი მე ვერ აღვიქვი ისე რომ აი ეს დედა სირცხვილია და თავი მოგვეჭრა. პირიქით როდესმე ხო უნდა დაგვეწყო და ეს გუნდები საერთოდ ხო არ არსებობდნენ. როდესღაც ხო უნდა გავუკეთებია ამასაკეს გუნდები კალათბურთში, ხელბურთში, ფრენბურთში
თუ რავი კიდე რა იყო, ძირითადად ეგ სახეობები. კი წააგებ, ხა იმიტომ რომ იქ 8 საუკეთესო მოდის ხო ევროპის. 7 საუკეთესო და შე როგორც მასპინძელი და რეიტინგში მოდით გადავხედოთ, სად არის დღეს რეალურად ის გუნდები, რომლებიც მოგულგებდნენ აი ყველა ვარიანტში, მაგრამ როდესღაც ხო უნდა დაგეგმოთ. თუმცა იგივე კალათბურთელების მთელი კვირის განმავლობაში ვსაუბრობთ, კალათბურთელების პირველი წაგება თურქეთის გუნდთან 99 ქულიანი სხვაობით ალეკო, ეს ძალიან ბევრ ამაზე მეტყოლებს. მოგება, დიახ, მოგება თურქეთის გუნდთან გადაჭედილი სპორტისას. ხოლე თუნდაც ეს ფესტივალი რომ არ ყოფილიყო ამასაკის გოგონებიც ვერ იჭიდავებდნენ ძიუდოისტები. არა თუ არ ითამაშეთ. ანუ ეს სამზადისი არ იქნებოდა, ვთქვათ, ეს დატვირთვაც, სრული მობილიზებაც. ანუ ძალიან ბევრი რამ გააკეთა ამ ფესტივალმა და მოდით ნუ ვიტყვით რომ ეს მსოფლიოს ჩემპიონატი. არა, მაგას ვიცი, ხილა თუ არასდროს არ ითამაშე. თუ მაგალითად გოგონათა ნაკრები არ შეხვდება თურქეთს, არასდროს არ წააგებ იმდენით, მაგრამ არც არასდროს არ ეთამაშები რა. მაშინ შენ უნდა გააკეთო არჩევანი აგიჩვენე, საერთოდ არ კონდეს. თუ ითამაშო და გაიზარდო და მე მეორეზე 20 ქულით წააგებ, მე მესამე შეხვედრაზე იმედი 10 ქულით წააგებ. როდესღაც ხულ აღარ წააგებ, ხო? ყველაფერი ესე იწება რა. თუ არ დაიწყე, ვერც მიხვალი გამდე, სანაც უნდა მიხვიდე. და ალეკო, ფაქტურად კვირიდან იწყება ძალიან დიდი ვნებათა ღელვა, სუპერთასის მატჩის მოლოდინი, როდესაც გამოცხადდა ეს თარიღი, პირადად ჩემთვის იყო ის განცდა, რომ როდის მოვა 11 აგვისტო და აჰა, მოვიდა ეს 11 აგვისტო. ალბათ საქართველოს ეგ განცდა აქ და მაგას ელოდებ. მოდით აი თუნდაც საორგანიზაციო თვალსაზრისით, თუნდაც თქვათ აი ამ მოლოდინის შესახებ თქვენი. რა მოლოდინი დიდია, რა თქმა უნდა. ბოლოს და ბოლოს ჩვენ მესი უნდა ვნახოთ სტადიონზე, ხო, ეგეთ შანსი რა არის. თუმცა იგივე მსმენელს აქვს ეს კითხვაც და სოციალურ ქსელში ძალიან აქტიურად ჟღერს, ჩამოვა მესი? რა მე როგორც ვიცი, ავიცი ზაგონად თქვა ზუსტად, მაგრამ მე როგორც ვიცი მოდის კი. დია. მე ამდენადაც ვიცი. და ეგეთ შანსი ერთხელ ეძლევა ხო ადამიანს, თქვა ბარსელონას ნახვა, ეს ხო დიდი საფეხბურთოზე იქნება დავუშვათ. მე სხვანაირად მე არ ვხედავ ამაში თქვა პანაციას და იმას. აი წავლენ ესენი მე. მე რა იქნება. მე ხო ისო ჩვენ ისე დავრჩებით, ეს ერთჯერადი შოუა მაინც და რაღაც პურის და სანახაობის ეფექტი დაკრავს. თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან კარგია და ქვეყნის პრესტიჟი ხო ვინოხერი იტყვის იმას, რომ თქვა არ უხარია, რომ რა თქმა უნდა, მაგრამ აი წავლენ ესენი მე ხო ჩვენ ისევე ესევე ამ რეალობაში დავრჩებით, ახლა რა რეალობაც გვაქვს ჩვენ დავუშვათ. აუ ესე ესე მგონია მე. თუმცა ალბათ იგივე ვთქვა სანახაობრივი თვალსაზრისით იქნება. არა, კარგი იქნება, რა თქმა უნდა, არა, რაზია ლაპარაკი, კაცო, მეც მიხარია, მეც დღეებს ვიფლის, საათებს ვიფლის. რაზია ლაპარაკი, მაგრამ მე იმას ვიძახი, რომ ვერაფერს ჩვენ ეს რეალურად ქართულ ფეხბურთს იმის გარდა რომ არა რაღაც აგვეწევა საერთაშორისო ავტორიტეტი და ღმერთმაკნას კაი იყოს ორგანიზება. ვერ გუშველი შიგნით, იმიტომ რომ მაინც დაგვრჩება ჩვენი ფეხბურთი რაც არის და ჩვენ უნდა უშველოთ და თუ არ უშველით იქნება ისეთივე როგორიც არის დღეს რა. როგორ უნდა უშველოთ ალიკო? როგორ უნდა უშველოთ და მოკლედ ასე შემიძლია თქვა, სახელმწიფოს კეთილინებით, ფეხბურთის ფედერაციის კეთილინებით, რომელიც ჯიბში არ დგას სახელმწიფოს და ეს ორი რო შეიკრება ერთად. მივიღებთ რაღაც შედეგს. იმით რომ აბსოლუტურად ყველა გუნდი იყოს კერძო საქართველოში, იმიტომ რომ კერძო ინვესტორს სხვანაირად ტკივა, სხვანაირად ესმის, სახელმწიფოს დაქირავებული მოხელე კიდე იმაზეა გამაცადინებული სახში რა წაიღოს, ფულოგო ჩაიდოს ჯიბეში. უნდა ეშველოს ისე, რომ პირველ რიგში უნდა არ უნდა დავყოთ ჩვენ და ერთიანად უნდა მივხედოთ რა ყველაფერს რა. ჩვენ ჩემპიონატი უნდა შევფუთოთ. ელემენტარულად უნდა ვცეთ პატივი ჟურნალის, მაყურებელს, შევქმნათ მას ნორმალური გარემო. ვცადოთ რამდენიმე თამაში, ჩამოვიყვანთ მე ვიღაცა ფეხბურთელს, რომ თქვათ, ვიღაცამ თქვათ, სადმე მაინც ერთ-ორ ქვეყანაში საცდელად გაუშვან ჩემპიონატის თამაში. ნელ-ნელა, ნელ-ნელა რა. ნელ-ნელა, მაგრამ საწყენი რა არის, დღეს საერთოდ არ იდგმება ამ მიმართულებით ნაბიჯები და რო იდგმებოდეს, ხო მოითმენდი კაცი რაღაცას დაელოდებოდი, მაგრამ როგორც ასეთ ნაბიჯები არ იდგმება და ეს ყველაზე მეტად თქვენს მეპირადად გულს რა. იგივე დღეს კახიცხადაძემ პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ თუ კი ბოლომდე ვიბრძოლებთ, ჩვენ გვაქვს შანსი, რომ ფლეი-ოფის მატჩები ვითამაშოთო. დაახლოებით მსგავსი განცხადებები ჰქონდა თემურ კეცბაიას და ყველა ნაკრების მთავარი მწვრთნელი ამბობს, რომ ჩვენ ეს შანსი გვაქვს. ფაქტურად აი მოლოდინის შემდგომ ალეკო გულშემატკივარშიც რაღაც ერთგვარი რწმენა ჩნდება, მაგრამ დასასრულისკენ მოდის აგრესია. არა, კეცბაიამ ერთხელ ისე თქვა, რომ არ გვაქვს შანსი იქ საფრანგ. მე მიმაჩნია, რომ მართლა რეალურად რო თქვათ, სიმართლე იყო, რომ არ ქონდა შანსი. მაგრამ თქვენ მას არ უნდა თქვას რა, თამჯერეთ, რომ მე როგორ ვხედავ, იმიტომ რომ
მე ფეხბურთთან შენ რა აბა მისთვის ეძახი მაშინ ხო რა თუ შანსი არ არის მაშინ თუ არა საფრანგეთთან და იმასთან არ იყო შანსი ხა რაზეა ლაპარაკი ხო ხო და აგრესია მოდის ეხა ეს ხალხი ხო მე საერთოდ მივესალმები ყველანაირ გულწრფელგულისკებს და არა იმ შეკვეთილ რაღაცებს რო აი ვიღაცა და რაღაცა და ეს კომენტარები რომ მოდის ხშირად არც ვაქცევ ხოლმე ყურადღებას რა იმიტომ რომ ხანდახან ისეთ რაღაცას დაგაბრალებენ შეიძლება თმა ყალზე დაგიდგეს და საერთოდ იმასთან ახლოს არ იყო ხო და გულწრფელ გულისკვირს რა თქმა უნდა ყოველს მიესალმები რა ქნას ახლა ცოდოა ეს ხალხი რა უნდა მოგება და ვერ იგებს ხო მოენატრა მოგება რატომ მოდის ის სტადიონზე უნდა რომ გახარებული წავიდეს ახ სულ ყურებ ჩამოყრილი მიდის სულ თქვა დარცხვენილი მიდის რატო რა დააშავა ამ ხალხმა ხო რაღაცაში ესე იგი რა გამოდის რომ ყველა რაღაც ატონებს და დამნაშავეებიათ მაინც რა პლატინის ინიციატივას როგორ აფასებთ რომ სოფლიოს ჩემპიონატს ეს ყველაფერს გიგეთებს რომ ვითამაშოთ რა ეს სოფლიო ჩემპიონატი ბან ჩერჩერობით ვერ თამაშობთ მაინც და რა ვიცი იმედია რომ დესმე ვითამაშეთ რა ახლა 40 გუნდამდე თუ გაზარდა ძალიან კარგი იქნება სხვათა შორის იგივე ეს გაზრდა გუნდებისა სანახაობრივ მხარეს უფრო მეტად ამაღლებს იმიტომ რომ სოფლიო ჩემპიონატი ყოველთვის აი მთელი ამ ხნის განმავლობაში იყო ის სპეციფიკის მატარებელი შეჯიბრი რომელიც ინარჩუნებდა რაღაც ერთგვარ დოგმას ალბათ მაინდამაინც არ ამაღლებს მაგრამ მოდი რა ეხა ამაღლებს არა ამაღლებს და დახუჭოთ თვალი თუ ჩვენ იქ მოხვდებით რა და თუ ეს გაზდა რაღაცას გუშველის. იგივე ევროპის ჩემპიონატზეც იყო ეს მოლოდინი, მაგრამ ევროპის ჩემპიონატმა მაინც მეტნაკლებად ალეკო შეინარჩუნა ის სახე, რაც ჰქონდა წლების განმავლობაში. საერთოდ მე რაღა დავმალო და ძალიან მომწონს პლატინის იდეები რა. დიახ. იმიტომ რომ საერთოდ მე პატარა ქვეყნები მიყვარს როგორც ასეთ საფეხურთო, იმიტომ რომ ალბათ ჩვენს პატარა ქვე, ალბათ კი არა პატარა ქვეყანა ვარ. და თავის დროზე ხმა ბავშვობაში როცა წილის ხლა იყო ეს სოფლიო ჩემპიონატი გერმანიასთან ერთად რომ მოხდით რომ საქართველოსზე რო თქვა ბეკენბაუერმა იმის მერე სიმართლე გითხრათ რაღაც და ნუენა და მე კარგა ამუდიდეს ფეხბურთებზე და უყვარს ამ კაცს პატარა ქვეყანები გვევლება თავს ინიციატივაზე უშვებს და რა ვიცი მე გამოვიყენოთ რაღაცნაირად რა მართლა ერთხელ დავწერე ცოტა ხნის რომ ჩვენ მაგიროთ ხო არ გაიტანს ხო მართლა ხო დიახ თავის თავად ხა ვერ რაღაცა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ იმის გამოწვილ ხელს ჩვენი ხელიც შევახო. ანუ ესეც ერთგვარი გამოძახილია რომ პატარა ქვეყნებსაც აძლევს შანსს რომ აი ეს რესურსი გამოავლინონ, იმიტომ რომ ის ალბათ ყველაზე მეტად ხდება, თუნდაც მისი აი საფეხბურთო კარიერიდან გამომდინარე რომ პატარა ქვეყნებში დევს უდიდესი რესურსი. ხო, კარიერა ერთია და მეორე მარჩევნებს ახლა ისი არ არის რა ვთქვა, აი მარჩევნებში ჭირდება ეს პატარა ქვეყნების ხმები. დე ეგრე არ არის ხო რო თქვა რაღაც ან იდეალისტურად მიუძღე ჩვენს აღჭირდება ეს ხმები მეთვა შეარგოს კაცო თუ ჩვენ საქმეს გააკეთე. დიახ, რა თქმა უნდა, მსმენელი კლავ გისმენთ გამარჯობა. გისმენთ. ალო, გამარჯობა ხალხატონ ელენე. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ სტუმარს. გამარჯობა. აა, გვაინტერესებს ასეთ საკითხი, რას გვეტყოდა თქვენი სტუმარი იმის თაობაზე და რომ ფეხბურთი პირდაპირ პროპორციულია, ანუ ფეხბურთელები გამოჩენა და წარმოჩინება პირდაპირ პროპორციულია ეს ერის მოსახლეობისა და უშო ჩემპიონებში ჩვენ დავკარგეთ აფხაზეთი იგიდან კაცისთვის აღარ ველოდებით როგორც კადრს არ ველოდებით ასევე კადრებს თითქმის მე ასე ვიტყვი დაიცალა გურია დაიცალა სამეგრელო ჩამოატონო აი ბავშვები მე იხავარ გაზრდილი და სკოლა მოვიდოდნენ თუ არა ფურთებზე ფურძე გარბოდნენ ბავშვები და წარამარა თამაშობდნენ ყოველდღე რაღაცას თამაშობდნენ დირბე ყველა სოფელში ხო და ერთი დაიარეთ თქვენ ვისან წინ არ გაინტერესებული და ნახოს ყოველ პირა დღეს არ გულისხმობ მე ორჩაბათ სამშაბათ ორჩაბათ ხუთჩაბათ ყოველი დღე ბავშვები რომელ სოფელში თამაშობენ ფურთს ეგა გამოდის რომ ახლა მე ქუთაისს არ შევეხები თქვენ ქალაქ ქუთაისს თბილისის ბაზა არის ესე იგი ფეხბურთელების წარმოჩინებისა, გაზრდისა, გაზრდისა და გაწვრთნისა თბილისი და ქუთაისი გამოდის ასეთნაირად ჩამოყატნო. რა პერსპექტივას ელოდებით თქვენ მომავალში, როდესაც ერი განახევრებულია 5 მილიონ ნახევა 5 მილიონ 459000 ვიყავით 1999 საღწერი და დღეს ჩვენ ვართ 3 მილიონ 700000 ისიც არა ვართ მე მგონი და სწორი ვარ როცა ვამბობ ამას
იმიტომ რომ სხვა და სხვა მონაცემებიც არსებობს გარდა ამისა და გარდა ამისა ამ 3.7 მილიონში ალბათ ქართველი არის 3 მილიონზე ნაკლები აუცილებლი. გასაგებია დიახ ხალეკო. მე რა უნდა დავამატო, აბსოლუტურად მართალია მსმენელი. აბსოლუტურად მართალია და ვეთანხმები 200%-ით, მაგრამ აი ამ აზრს, რომელიც წარმოთქვა, სანამ აი ამ პოტენციალი არ ამოქმედება, თქვათ აფხაზეთს და სამაჩაბლოს თავი დავანებოთ, გასაგებია რომ თქვათ ამ ეტაპზე ჩვენ არ შეგვიძლიათ წარმოთქვას. სანამ სოფლებში კვლავ არ დაბრუნდება ფეხბურთი, სანამ მარტო ყველა გუნდის მწვრთნელი ასაკეთებს ერთად, ხო? ან გამზადებული გუნდიდან იყავს ფეხბურთელი, ან და თუ ბავშვი უნდა ჩამოვიდეს და თბილისის სკოლაში ეძებს, ნუ ქუთაისში მაქსიმუმ, ხო? ჩვენ გვისაუბრია ბევრჯერ ამ პრობლემაზე. აი დავივლიდი დიდი სიამოვნებით ყველა სოფელს, მოძებნდი ფიზკულტურის მასწავლებელს, ვინც იქნება, ნახავდი, შეკრიბავდი ამ ბავშვებს. ნუ ბავშვებიც აღარ არის სოფელში, რა, ესეც შეეხო ამ მეტად საჭირო როტონ პრობლემას. და დავივლიდი ამ იმას და ნახავდი ყველას, ნუ საქმეში რა შეუძლია თქვა დაუშვათ მე იქიდან ვიღაცა ამოვარდებოდა, ვიღაცა არ ამოვარდებოდა. ფეხბურთი მასობრივი არ იქნა, ესე ძალიან გაგვიჭირდება რა. ხო და ესეც რა თქმა უნდა ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა, რომელსაც შეეხო და ძალიან დროულად ყველა აღნიშნა, სხვათაშორის რაც გჭირს და როგორც გჭირს. და დიახ, ჩვენი გადაცემა ნელ-ნელა დასასრულისკენ მიდის და ბოლოს ისევ სუპერთასის მატჩზე მინდა გკითხო. ძალიან ბევრი გულშემატკივრის მოლოდინია, რომ აქ სევილია გაიმარჯვებს, მათ შორის რამდენიმე ცნობილმა სპეციალისტმა ბრძანა, რომ სევილიას გამარჯვების შემთხვევაში 12-ში თავად მოდის სტუდიაში სტუმრად და ისაუბრებს ამ წარმატების შესახებ. ვინ თქვა შეიძლება? მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ, ბატონი ელგუჯა გუგუშვილი. აჰ, ბატონ გუჯას აზუდით ეს პატივისცემ სხვათაშორის. ძალიან ჩვენ ანალიტიკოსად, სპეციალისტად, თავი რომ დავანებოთ მის სამეცნიერო რომ მიღწევს, მიმაჩნია, მაგრამ ავიც მე მაგას გონია რომ ბარსელონამ თუ ითამაშა თავის თამაში და თუ მიუდგა ამ თამაშს ისე რომ თქვა, მაგრამ ტიტული დევს ასორზე, წეს თუ მომიუდგეს, თუ მიუდგა ამ თამაშს ისე როგორც ძალიან სერიოზულად, მაშინ მე მიმაჩნია რომ ბარსელონა ფავორიტი იქნება რა. ყველა ვარიანტი. იმიტომ რომ უთამაშიათ მაგათ ერთმანეთში და თქვათ ბარსელონას კლასი უფრო მერე სევილია იძულებული იქნება რომ ამ გაუთავებელ კარუსელს და ამ ბურთის რეალს ბარსელონას დაუპირისპიროს თავის ტრადიციული უხეშობა. მე ეს ფსაჯი ვნახე შოტლანდიელია კოლამნი და საკმაოდ ის არის რა ქვია კაცრი ფსაჯია, მე იძულებულია ახდება რომ აფრიალოს ასეთი კიდე. მე აბა მესი, სუარეს, ნეიმარის დაკავება, ეს ჯადოსნური ტრიო თუ ჩამოვიდა მე ბარსელონა თუ ერთიც დააკდა მე უკვე არ ვიცი. ამათ აკავებ, ამათ შეჩერება. თუმცა იგივე, აი ეს თასის ფაქტორი სევილიესთვისაც ხომ გადამწყვეტია, ლეკო? არა, გადამწყვეტი ორივესთვის არის, უბრალოდ ჩვენ ახლა იმაზე გვაქვს ლაპარაკი, ვის როგორ შეუძლია რეალობაში აქციოს ამ ტიტულის მოპოვება, ხო? დიახ. მე მიმაჩნია, რომ ბარსელონა უკეთესია ვიდრე სევილია, ალბათ არა ვარ ორიგინალური. მაგ ჩვენ სენსაციებს თუ გამოვიგდებ, რა თქმა უნდა, ხა ფინალი ერთ თამაშია, ყველაფერი შეიძლება მოხდეს, მაგრამ თუ მესი, სუარეს, ნეიმარი გვეწვია ჩვენ თბილისში, მაგათ შეჩერება სულაც არა ვარ ბარსელონას გულშემატკივარი. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი მთელი ამ დღეების განმავლობაში ყოველთვის ვიტყვი, რომ მე მინდა რომ ქართველი გულშემატკივარი იყოს ძალიან გამორჩეული ამ შეხვედრაზე და ამ მატჩმა თუნდაც ჩვენთვის და საქართველოსთვის ყოველგვარი ინციდენტის გარეშე ჩაიაროს. კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ ორგანიზებულად მივიდეს სტადიონზე, არ იყოს თქვა ეს ფაქტორები, რაზეც რამდენიმე დღის წინ თავად მამუკა კვარაცხელია საუბრობდა და მაქსიმალურად დატკბეს ფეხბურთით. ხო და ნუ გადავხვდებით რა სტადიონზე. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ არ არის ეს თქვა რაღაცა მაღალი კულტურის პირიქით რა. არავის არ სიამოვნებს დამიჯერეთ რა. და იგივე რა კომენტარებს აკეთებს გერმანულმა ფეხბურთელებმა თბილისურ თამაშს, მე ყველას აღსოს. ნუ ვაფიქრებიოთ, ნუ რა ვიცი, რომ საფეხბურთო პროვინცია ვართ რა. ესე კი ჩანს შორიდან, მე 6 კალათაში რო ხარ და რაღაცა, მაგრამ ჩვენ შორი ჩვენში ყوارდ დაჩენილი ის ინტელექტი, თქვა ის შეგნება საფეხბურთო. ჩვენ ხომ აი საფეხბურთო ვერი ვართ. ნუ ვაფიქრებიოთ ვიღაცას, რომ საფეხბურთო პროვინცია ვართ, რაღაცა გვიკვირს, რაღაცა აი რაღაცა თქვა ისე ვიქცევით, რომ ვითომ არაფერი არ გვინახავს და რაღაცა და ნუ ნახვდივართ ამ სტადიონზე. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ალეკო დღევანდელი საუბრისთვის, სტუმრობისთვის. ალეკო კაკაურიძე იყო დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი. მე 22 საათსა და 20 წამდე გემშვიდობები და ამ დროს უკვე დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. მადლობთ.
ესტაფეტა სპორტული ток-шоу საზოგადოებრივ რადიოში ყოველ საღამოს 8:00-ზე.